კაი ვარიანტია. ერთი მიყვება. ტრაილერზე მუშაობდი, ტრაილერზე. აი პრიცეპკიან ტრაილერზე და გაქფურს ვაკეთებო რა. ხოდა გომბორზე რომ გავივლიდიო, გომბორზე ვიცოდიო რომ კომუნისტების პერიოდია, რომ ამდენი უნდა იმებს რა, რომ ვიცოდი ფულიო. უკვე ჯიბეში მზათა მქონდა და გამიქნიეს ხა, გამიჯოხი დამიქნიეს და ჩავდე ფული რაღაცა რომ უნდა წავიდეო და არა მაინცა საბუთებისა. აი ხო რა, არა საბუთები არა. ცოტა მომატეო ფაფარს ფულსაო რა, იქნებ არ ყოფნით. არა, არ გვინდა ფული, საბუთებიო შენაო. Всё, მანქანა დატოვი აქაო და მოგდა ალმაზები მანქანაზე და ავიღებ და გასაგები მივაგდეო, საბუთები მივაგდეო ყველაფერი და ნოჭინისკენო ფეხი დავეშვიო. და თან უცხარიო, დღენ დედას გიწერებდო, ხვალე ორივეს პაგონებს დაგაძრობენ ორივეს. და წამოვედიო, დავეშვი ფეხითო. ეხლა იმათ იფიქრეს, დღეში ერთ მეშოკ ფულს ვაკეთებ, ეხლა შარი გვინდა რა. დაირწივნენ რა, დაირწივნენ. თუნდა კარგი რა იყო, ხუმრებარიციო, გეხუმრეთ რა. აა, გასაგები. აა, საბუთები. აა, ყველა მიდი, რა იყო, რა მაგილა რა. გამოვარჩიო და ისინი ეგმინება. კაცურათო რა, ხომ ყველაფერი მოგეციდო. ვისით გემუქრებოდიო, ვისითო. აი მამის წინაზე გარგოთო. 40 წლის წინო დედაჩემსო მილიციის კაპიტანი. ეხა დავიჯერ 40 წელი გავიდა გენერალი აღარ იქნება ისე. თავად მოუძებრი. თუ გამიდან იყარიქ. შეიძლება მოიმატებოდი.